მოგესალმებით, მე ვარ მამუკა ბილანიშვილი, კლავჭიდის კლუბი გარეჯელების დამაარსებელი და მთავარი მწვრთნელი. კლუბი 2016 წლიდან შევქმნი და დღეის მონაცემებით არაერთი წარმატებული სპორტსმენი მყავს. დღეისთვის 15 ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი მყავს გაზრდილი, ასევე მყავს დარბაზში ისეთი ელიტური სპორტსმენები, როგორც არის ბაჩო საგინაშვილი, ნუგზარი ჭიკაძე, რომლებიც დღეისთვის ყველაზე პრესტიჟულ ტურნირებში King of Seteivze და East West-ზე იღებენ მონაწილეობას და საკმაოდ წარმატებულად. ასევე კიდევ არაერთი ძალიან პერსპექტივული სპორტსმენი, იგივე ოთარი საგინაშვილი, ბაჩო საგინაშვილის ძმა, რომელსაც დარწმუნებული ვარ მალე ვიხილავთ ასეთივე პრესტიჟულ შეჯიბრებზე, ასევე ბაჩო დიღმელაშვილი, ძალიან პერსპექტივული ახალგაზრდა და კიდევ არაერთი სპორტსმენი. საკმაოდ მრავალრიცხოვანი გუნდი გვაქვს ჩვენს კლუბში დღეისთვის დაახლოებით 100-მდე სპორტსმენი ვარჯიშობს. ჩვენი კლუბის ასპარეზობა მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატზე საკმაოდ გამორჩეული არის შეიძლება ძალიან ბევრს ხვდება კიდევაც თვალში, რადგან შეიძლება ბევრ ქვეყანას და ერთად რამოდენიმე ქვეყანას ვერ მიქონდეს იმდენი მედალი და იმდენი შედეგი, რამდენიც ჩვენს დარბაზს მოგვაქვს, ჩვენს ბიჭებს მოაქვთ ხოლმე თითოეული შეჯიბრიდან, ევროპიდან თუ მსოფლიოდან, ასეთი მაღალი დონის შეჯიბრებიდან. მაგალითად აღვნიშნავ გასულ სეზონს 2024 წლის ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატიდან 21 მედალი ჩამოვიტანეთ ჩვენმა კლუბმა, რაც საკმაოდ დიდი წარმატებაა. ამდენი მედალი შეიძლება რამოდენიმე ქვეყანას ერთად ვერ წაეღო, ამდენი ოქრო, რამდენი ჩვენ ვიღებთ, ჩვენი ბიჭები იღებენ. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენს სოციალურ ქსელებში, როგორც ჩემს პირად გვერდზე, ასევე კლუბის გვერდებზე, არ შეწყვეტილა სხვადასხვა ქვეყნებიდან წერილები, თუ როგორ ვარჯიშობთ, როგორ ვემზადებით, როგორ გავდივართ ამ შედეგებზე. ძალიან დიდი დაინტერესება გვაქვს მსოფლიო მასშტაბით. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, შევქმნით საიტი, საიდანაც გავუზირებთ ჩვენს ცოდნას და გამოცდილებას ყველა იმ პირს, ვინც მკლავჭიდით არის დაინტერესებული. საიტზე დღეისთვის გვაქვს ორი სასწავლო კურსი, საბაზისო და პროფესიონალური. ორივე კურსი მოიცავს მკლავჭიდის როგორც ფიზიკურ ვარჯიშებს, ასევე ტექნიკურ ვარჯიშებს. რაც შეეხება საბაზისო კურსს, საკმაოდ დატვირთულია როგორც ბაზისური ვარჯიშებით, ასევე ტექნიკური მახასიათებლის ვარჯიშებით, ასევე გვაქვს ტრავმების პრევენცია, აღდგენითი ვარჯიშები და საკმაოდ დაეხმარება დავწყებ მკლავჭიდებელებს მკლავჭიდის საფუძვლების შესწავლაში, მკლავჭიდებელად ჩამოყალიბებაში. რაც შეეხება პროფესიონალურ კურსს, პროფესიონალურ კურსში შედის თითოეული ვარჯიშის უფრო გავრცობილი ფორმები, უფრო მეტად ახსნილი თითოეული ვარჯიში, როგორც ფიზიკური ვარჯიშები, ასევე ტექნიკური მახასიათებლის ვარჯიშები, მაგიდასთან დგომები უფრო გავრცობილად, მაგიდასთან მუშაობა და ასევე ჩვენი წარმატებული სპორტსმენების რჩევები. ამ ყველაფერთან ერთად ორივე კურსი მოიცავს ონლაინ კონსულტაციებს. როგორც YouTube-ზე, ასევე სოციალურ ქსელებში ძალიან ხშირად ვხედავ სპორტსმენების მიერ შესრულებულ ისეთ ვარჯიშებს, რომელიც ფიზიკური გაძლიერების ნაცვლად ტრავმის რისკს უფრო ზრდის, ისეთი არასწორი ტექნიკით ასრულებენ, ასევე პირად შეტყობინებაში მიგზავნის არაერთი სპორტსმენი, რომ შევხედო მათ მიერ შესრულებულ ვარჯიშს, შევუფასო თუ როგორ აკეთებენ, როგორ ასრულებენ ამა და ამ ვარჯიშს, რაც ძალიან ხშირად არის ხოლმე არასწორი მიმართულებით, არასწორი ტექნიკით, რამაც კიდევ უფრო დამარწმუნა იმაში, რომ გავეკეთებინა ეს საიტი და ჩვენი ცოდნა, ჩვენი გამოცდილება გადაგვეცა როგორც დამწყები სპორტსმენებისთვის, ასევე იმ მოქმედი პროფესიონალი სპორტსმენებისთვის, რომელსაც რაღაც უფრო მეტი გამოცდილება სჭირდებათ.